რამდენიმე საათში ევროპის მოედანზე საახალწლო კონცერტი დაიწყება. დღეს სცენა საბავშვო გასართობ პროგრამას დაეთმობა. სპეციალური პროგრამით წარსდგებიან გასართობ ცენტრ ბერიკების მსახიობები, ასევე იქნება ფლეშმობიც. კონცერტი საღამოს 19 საათზე დაიწყება და ქალაქის მთავარი ნაძვის ხის საზეიმო თანთებით დასრულდება. ქალაქში საახალწლო ღონისძიებები დღეიდან დაიწყება და 7 იანვრის ჩათვლით გაგრძელდება. 31 დეკემბერს ევროპის მოედანზე გრანდიოზული საახალწლო კონცერტი გაიმართება, რომელშიც ნინო ქათამაძე, ჯგუფი ინსაითი, ნიკოლოზ რაჭველი და სახელმწიფო სიმფონიური ორკესტრი მიიღებს მონაწილეობას. 2 იანვარს კი ევროპის მოედანზე მოწყობილ სცენაზე უფასო კონცერტებს ჩაატარებს მუსიკალური ჯგუფი ბათუმის ჯაზ ბიგ ბენდი, მგზავრები, სოფო ხალვაში და სხვა შემსრულებლები. 25-დან 7 იანვრამდე იქნება ყოველი დღე დატვირთული. 1 იანვარს ვისვენებთ ერთადერთი. დღეს მოგახსენებთ, რომ ნაძვისხის სანთება არის. 26, 27, 28, 29 კონცერტები იქნება ჩვეულებრივად შემოქმედებითი ჯგუფების, ეგ ჩვენი ბათუმის რესურსით. 30-ში იქნება ნიაზ დიასამიძის კონცერტი, არაჩვეულებრივი კონცერტი. 31 გვექნება მართლაც ძალიან ლამაზი საღამო, იმიტომ რომ ნინო ქათამაძე, ინსაიტი და ნიკა მემანიშვილი მიიღებს მონაწილეობას.